კომპანია Georgian Manganese-ის 2016 წლის სარეაბილიტაციო პროგრამით გათვალისწინებული კაპიტალური შეკეთებისა და საცდელი ტესტირების წარმატებით გავლის შემდეგ ვარციხე 2005-ის მეორე ჰიდროგენერატორი საქართველოს ენერგოსისტემაში ჩაირთო. საწარმოს მთავარი ინჟინრის ინფორმაციით რეაბილიტირებული აგრეგატი ყოველგვარ საექსპლუატაციო სტანდარტს აკმაყოფილებს. ვინაიდან აგრეგატი მაინც ახალია, საქართველოს სამუშაოების მოცულობა იყო გაცილებით ნაკლები. ამიტომ ბრიგადამ ის სამუშაო მოცულობა, რომელიც აგრეგატს სხვა აგრეგატებზე ესაჭიროებოდა 3-4 თვე, აღნიშნულ აგრეგატზე სამუშაოები შესრულდა დაახლოებით 60 დღეში. დაგეგმილი ჰქონდა 70 დღეში შეგვესრულებია და 10 დღით ადრე გავუშვით. გაიარა საცდელი პერიოდი დამაკმაყოფილებად, დათვალიერებული იქნა გაჩერების შემდეგ მისი ყველა კვანძი და შევიდა ექსპლუატაციაში ოფიციალურად. მეორე ჰიდროაგრეგატის კაპიტალური შეკეთების პროცესი საწარმოს პირველ სადგურში აგვისტოს ბოლოს დაიწყეს. გენერატორის მარაგნაწილება დაშლისა და მონტაჟის პროცესზე მთლიანად ადგილობრივმა სპეციალისტებმა იმუშავეს. რეაბილიტაციის პროექტი რეკორდულად მოკლე დროში 2 თვეში განხორციელდა და აგრეგატი ვადაზე 10 დღით ადრე შევიდა ექსპლუატაციაში. მოდერნიზებული ჰიდროგენერატორის სტრუქტურითა და პარამეტრებით სრულიად განსხვავებული პროექტია. საწარმოში მოქმედი დანარჩენი 7 აგრეგატი. ამ აგრეგატის განსხვავება დანარჩენი 7 აგრეგატებიდან არის ის, რომ აქვს L მაგნიტური აღზნება და აქვს სიჩქარის რეგულატორი, რომელიც ფაქტიურად აკმაყოფილებს ბაზრის თანამედროვე წესების მოთხოვნებს. პირველ ჰესში მოქმედი მეორე ჰიდროაგრეგატის სტრუქტურულ განსხვავებულობაში გარკვეული როლი შეასრულა 2008-10 წლებში განხორციელებულმა მასშტაბურმა საინვესტიციო პროგრამამ, რომლის ფარგლებშიც რამდენიმე წლის წინ წყობრიდან გამოსული დანადგარის სრული გადაიარაღება განხორციელდა. პროექტზე მაშინ ადგილობრივებთან ერთად უკრაინელმა სპეციალისტებმა იმუშავეს. ფაქტიურად მთლიანად შეიცვალა მუშათვალი, შეიცვალა სტატორი, როტორი. აღზნების თანამედროვე სისტემა დამონტაჟდა, სიჩქარისა და ძაბვის რეგულატორები და აგრეგატმა მას შემდეგ იმუშავა დაახლოებით 6 წელიწადი 50,000 საათზე მეტი და წელს საინვესტიციო პროგრამით ჩაისვა შეკეთებაში. საწარმოს სპეციალისტების თქმით აღსანიშნავია ის გარემოება, რომ მეორე ჰიდროაგრეგატისთვის ახლად წარმოებული კაპიტალური შეკეთება მისი 6 წლიანი მუშაობის ციკლის შემდეგ პირველად განხორციელდა. იმავე ინფორმაციით საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის მითითების თანახმად ყველა აგრეგატი საქართველოში მეორე ჰიდროგენერატორის პარამეტრებს უნდა მიუახლოვდეს. როგორც საწარმოში ამბობენ, ვარციხე 2005-ში მუშაობა ამ მოთხოვნების შესაბამისად გაგრძელდება.